ქართული და სომხური ეპარქიების მრავალწლიანი დავა და ნგრევის პირას მისული ტაძარი. სულთნიშნის ქუჩაზე მდებარე სურგმშანი მრავალი წელია ფუნქციას ვეღარ ასრულებს. ეკლესიის კედლები დაზიანებულია, ფრესკების უმეტესობა კი წაშლილი. ეკლესიის ნგრევა პარალელურად ადგილობრივი მოსახლეობის საცხოვრებელ სახლებს აზიანებს. რა ეტაპზეა ტაძრის გამაგრების პროცესი და რა არგუმენტები აქვთ ქართულ და სომხურ ეპარქიებს? თემით მიხეილ გვაძაბია და ჯაბა ჩიტიძე დაინტერესდნენ. სურგმშანი ეკლესია თბილისში, სულთნიშნის ქუჩაზე, ტაძარში, რომლის აგების თარიღი და სახელწოდებაც კი სადავოა, რამდენიმე ათეული წელია წირვალოცვა არ აღუვლენიათ. სურგმშანმა ფუნქციონირება დაახლოებით 60 წლის წინ, 1986 წელს შეწყვიტა. ეკლესიის უმოქმედობაზე დაბზარული კედლები და ჩაკეტილი ძველი ხის კარის მიგვანიშნებს. გრადობის მიუხედავად სურგმშანმა სტიქიურ მოვლენებს მაინც ვერ გაუძლო. 2004-2012 წლებში შენობაში ორჯერ განჩნდა ხანძარი. 2012 წელს კი ძლიერმა მიწისძვრამ და წყალდიდობამ ტაძრის სამრეკლო შეიწირა. გრევის დროს დაზიანდა საცხოვრებელი სახლები, რომლების ადგილობრივებს ეკლესიის გალავანზე აქვთ მიშენებული. ზიანი დიდი იყო, იმიტომ მარტო ჩემი სახლი არა, გარშემო სახლებიც დააზიანდნენ. სახლი წავიდა, კედლები წავიდნენ, ყველაფერი ინგრევა რა სახლი. კარები აი ძიფარმაცუ პამინალენ. გაფუჭნენ, ნუ ვერ იღება, ვერ იკეტება, არც კარები, არც ფანჯრები არაფერი. სურგმშანის რეაბილიტაციას ამჟამად კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ახორციელებს. სამუშაოები ორ ეტაპად დაიყო. პირველ ეტაპზე, რომელიც წელს უნდა დასრულდეს, ტაძრის გამაგრება ხდება. მეორე ეტაპი კი ნაგებობის რესტავრაციას ითვალისწინებს. სამუშაოებზე ტენდერი უკვე გამოცხადდა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ესე ვთქვათ, ისო პირველი ეტაპის სამუშაოებში, იმიტომ საკმაოდ ძლიერი გასამაგრებელი სამუშაოები იყო ჩასატარებელი, მიგ ჩატარდა ფართომასშტაბიანი სამუშაოები. მოხდა როგორც საძირკვლების ძირითადი ნაწილების გამაგრება, ეს არის ტაძრის დასავლეთი ნაწილი, ჩრდილოეთი ნაწილი და აღმოსავლეთი მხარის გარკვეული ნაწილი. დარჩენილი არის ახლა მხოლოდ სამხრეთის ნაწილი, რომელიც წელს 2014 წელს იგეგმება ამ სამუშაოების განხორციელება. სურგმშანზე პრეტენზიას ქართული და სომხური სამოციქულო ეკლესიები აცხადებენ. საქართველოს საპატრიარქოში თემის სიფაქიზიდან გამომდინარე კომენტარს არ აკეთებენ. სომხური ეკლესია კი თავის პოზიციას ტაძრის კედლებზე არსებული წარწერებითა და ეზოში განთავსებული სომეხი სასულიერო პირების საფლავებით ამყარებს. სურგმშანი, ასევე როგორც სხვა ის ტაძრები, რომელიც საბჭოთა პერიოდში ჩამოერთვა სომეხთა ეპარქიას და დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ჯერ არ დაბრუნებია სომეხთა ეპარქიისთვის, უდავოა რომ სომხური წარმომავლობის ტაძრებია. მე გირჩევდით უპირველეს ყოვლისა რომ წაბზამებულიყავით და უშუალოდ ადგილზე გადაგეღოთ ტაძრის სასაფლაო ქვები, ფრესკები და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი ის წარწერები, რაც მეტყველებს იმაზე, თუ რა წარმომავლობის ტაძარი იყო. დავა გრძელდება. ჯერჯერობით უცნობია, ვის ასარგებლოდ დასრულდება იგი. თუმცა სანამ მხარეები დაობენ, სურგმშანის სრული განადგურების საფრთხე უფრო და უფრო ღრმავდება.